გამარჯობა. ადამიანების ჯანმრთელობაზე ნაშოვნი მილიონები. Cartelurii care gebebi farmaceutul bazarze. 26 milion kvadratul metrze meti sativi, sakhnavi da sadzovari. Romlis kvadratuli metri erti tetris mesameda da shedzenili, damitsebis gareshe darchenili, shimshilis gvarze mqopi glekhebi. BTV studio mogitkhrobt, tu ra kavshiria qoveliwi amastan ertiani natsionaluri mozdraobis dmanisis majoritari deputatobis kandidats Kakhaber Okriashvilis. საზოგადოებისთვის ერთ-ერთ მთავარ პრობლემას მედიკამენტების სიძვირე წარმოადგენს. Თუ იმპაქტს გავითვალისწინებთ, რომ ქართულ ფარმაცევტულ ბაზარზე საფასო კონკურენცია ფაქტობრივად არ არსებობს, შესაბამისად ჩნდება კითხვა, თუ რა საპროცენტო მარჟაზე მუშაობენ კომპანიები. PSP Pharma-ს დამფუძნებელი და ამჟამად მისი 100%-იანი წილის მფლობელი საქართველოს პარლამენტის წევრი კახაბერ ოქრიაშვილია. 2012 წლის დეკლარაციაში კახაბერ ოქრიაშვილს ნაჩვენები აქვს, რომ PSP Pharma-სგან მიღებული შემოსავალი 8.923.148 ლარია. Ამ შემოსავლებში ერთი შეხედვით განსაკუთრებული არაფერია, რომ არა ერთი მნიშვნელოვანი დეტალი. Compania PSP Pharma-ს და ეგისის მიერ შემოტანილ მედიკამენტებზე მოსახლეობა ამ მედიკამენტების რეალურ ღირებულებასთან შედარებით წარმოუდგენლად მაღალ ფასს იხდის. ჯანდაცვის სამინისტროს 2011 წლის მონაცემებით PSP Pharma მედიკამენტების ყველაზე მსხვილი იმპორტიორი იყო, რამაც თანხობრივად 43.047.941 ლარი შეადგინა. 2011-2012 წლებში PSP Pharma-მ გამოცხადებულ ათეულობით ტენდერში გაიმარჯვა, რაც ჯამში 3.600.000 ლარზე მეტს შეადგენს. სატენდერო წინადადებაში წარმოდგენილ წამლების ფასზე PSP-ს უკვე აქვს დამატებული ტრანსპორტირების და მოგების ხარჯი. საინტერესოა, თუ რა განსხვავება ამ ფასებსა და სააფთიაქო ქსელში მოქალაქისთვის შეთავაზებულ წამლის ფასს შორის. ახალგაზრდა ფინანსისტთა და ბიზნესმენთა ასოციაციამ არაერთი კვლევა მიუძღვნა ამ საკითხს. Ჩვენ კვლევა ჩავატარეთ დაახლოებით წელიწადნახევრის წინ, გამოვითხოვეთ ინფორმაცია შესაბამისი სტრუქტურიდან, საშემოსავლო სამსახურიდან. უმეტეს შემთხვევაში ფასნამატი იყო 100% და მეტი, იყო 1500%-იანი ფასნამატებიც, ძირითადად ფასნამატი იყო 100 და მეტი პროცენტი, საშუალოდ 250-300%. PSP-ს ოფიციალურ საიტზე არსებულ წამლების ფასსა და ტენდერში მიწოდებულ ფასებს შორის საკმაოდ დიდი სხვაობაა. მაგალითად, ტენდერში ესენციალის ფასი 11 ლარი და 97 თეთრია. PSP-ს საიტის მიხედვით კი მისი ფასი 20 ლარი და 93 თეთრია. მატება 74%. ტრიდერმის მალამო სატენდერო წინადადებაში 8 ლარი და 29 თეთრი ღირს. ხოლო PSP-ს ოფიციალური საიტის მიხედვით მისი ფასი 15 ლარი და 61 თეთრია. მატება 88%. აზიმაკის ფასი ტენდერის მიხედვით 5 ლარით და 25 თეთრით არის განსაზღვრული. ხოლო PSP-ს საიტის მიხედვით მისი ფასი აფთიაქში 10 ლარი და 40 თეთრია. მატება 98%. ატარაქსი სატენდერო წინადადებაში 8 ლარი და 70 თეთრი ღირს. PSP-ს აფთიაქში კი საიტის მიხედვით 17 ლარი და 98 თეთრი. მატება 106%-ია. სედარექსი ტენდერის მიხედვით 3 ლარა და 31 თეთრადაა შეფასებული. PSP-ს ოფიციალური საიტის მიხედვით მისი ფასი აფთიაქში 11 ლარი და 40 თეთრია. მატება 244%. ამ სიის გაგრძელება უსასრულოდ შეიძლება. როგორც ხედავთ, სხვაობა ძალიან დიდია. მოქალაქეს წამლის შეძენა რეალურ ღირებულებასთან შედარებით გაცილებით ძვირად უწევს. გამარჯობა. თქვენ დაუკავშირდით ფარმაცევტულ კომპანია PSP-ს. მე გაწუხებთ დავით გოგობერიძე, ჟურნალისტი BTV სტუდიოდან. ბატონ გოჩასთან გვინდოდა ინტერვიუ ჩაწერა, თუ შესაძლებელია. Bătrân, David, este în ce iar cam zgonotan în găsia ta, mă trebuie să am gândiori și să bule bășa, mi dăm et conța contactul număr ce avem niște informație, David, o să ce vă să am cam zgonotan. Concret, o să mi trebuie să poate la tema de dar o gori interviu ali la ta fiță la ce. Să te fi cu a interesef, ți-am nebis partea dacă au și revit, l-am luat o mare, stau și o atender și o proia, pizza, să apia cu xel și o prozuri. მოგვიანებით PSP Pharma-დან დაგვიკავშირდნენ და გვითხრეს, რომ PR მენეჯერის შვებულებიდან დაბრუნების მერე გვეტყოდნენ, მოგცემდა თუ არა ბატონი გოჩაგო გილაშვილი ინტერვიუს. 2010 წელს მედიკამენტების ერთ-ერთმა იმპორტიორმა კომპანია ABC Pharma-მ შექმნა შვილობილი კომპანია Pharma Depo და დაიწყო მედიკამენტების 20-30%-იანი ფასდაკლებით რეალიზაცია. ყველგან სადაც Pharma Depo-მ გახსნა აფთიაქი, 10-50 მეტრის რადიუსში გაიხსნა კიდევ ერთი ახალი Pharma Centris აფთიაქი, სადაც მომხმარებელს ასევე ფასდაკლებით სთავაზობენ მედიკამენტებს.
გაჩნდა საფუძვლიანი ეჭვი, რომ ფარმა დეპოს კვალდაკვალ გამოჩენილი ფარმა ცენტრი ერთ-ერთი მსხვილი იმპორტიორი კომპანიის PSP-ს მიერ არის დაფუძნებული. Am ეჭვს აძლიერებს ის ფაქტიც, რომ ფარმა ცენტრის ძველი იურიდიული მისამართი ემთხვეოდა PSP-ს აფთიაქის მისამართს. ინგოროყვას ქუჩა ნომერი 1. 2010 წლის ოქტომბერში მოხდა ფარმა ცენტრისა და ფარმა სერვისის შერწყმა, სადაც გადაწყდა, რომ PSP ფარმამ სერვისის მისამართი და სახელი შეიცვალოს და განისაზღვროს. სახელი ნარინჯისფერი ფარმა ცენტრი, მისამართი ნუცუბიძის ფერდობი მესამე მიკრორაიონი, მეორე კვარტალი, პირველი კორპუსი, ბინა 37. ეს კახაბერ პანჩულიძის საცხოვრებელი მისამართია, რომელიც PSP აფთიაქის ქსელის დირექტორია. აქედან გამომდინარე ნათელია, რომ ფარმა ცენტრს პირდაპირი კავშირი აქვს PSP აფთიაქთან. Mașasadame tu farmacentrii medicamentevi ședarebit iapia, ratomari stamulebit zuri PSP saptia kepsi, rodesacesori saheli practiculat ertsada imave firma sa ertianeps. Ჩვენ შევეცადეთ დავკავშირებოდით ნარინჯისფერი ფარმაცენტრის დირექტორს მამუკა ბრეგვაძეს, თუმცა მან ჩვენ სატელეფონო ზარებს არ უპასუხა. თავად ფარმაცენტრის ოფისში გვითხრეს, რომ იგი სექტემბრის შუა რიცხვებამდე თბილისში არ იქნება. Ახალგაზრდა ფინანსისტთა და ბიზნესმენთა ასოციაციის პრეზიდენტი ნოდარ ჭიჭინაძე ამბობს, რომ საქართველოს ფარმაცევტულ სექტორში არ არსებობს კონკურენცია, რაც მის მონოპოლიზაციას უწყობს ხელს. Როდესაც კომპანია არამარტო ფარმაცევტულ ზოგადად ნებისმიერ დარგში, როდესაც ის ფლობს მომიჯნავე სექტორებს, ასე ვთქვათ, როდესაც მას აქვს ვერტიკალური ინტეგრაცია, ეს ფაქტი წარმოადგენს კონკურენციის შეზღუდვას ყველა ნორმალურ და განვითარებულ ქვეყანაში. ეს მსგავსი, ასე ვთქვათ, ინტეგრაცია ითვლება კონკურენციის შეზღუდვად და ის რეგულირდება ანტიმონოპოლიური კანონმდებლობით. ეს უწყობს ხელს არამარტო უშუალოდ ფარმაცევტული ბაზრის მონოპოლიზაციას და მედიკამენტების ბაზრის მონოპოლიზაციას და მათ განაწილებას რამდენიმე მსხვილ კომპანია შორის, არამედ ეს ხელს უწყობს მომიჯნავე დარგების მონოპოლიზაციასაც, იგულისხმება აქ ჰოსპიტალური სექტორი, დაზღვევის სექტორი და ასე შემდეგ, რომელიც დაკავშირებულია ამ საქმიანობასთან. Მსგავსი ინტეგრაციით ხდება მოხმარებლის არჩევანის შეზღუდვა, ანუ ის მიბმული ხდება კონკრეტულ კომპანიაზე, არამარტო წამლების კუთხით, არამედ დაზღვევის კუთხით და იმ ჰოსპიტალური მომსახურების კუთხითაც. დაზღვევის გარდა PSP ჯგუფს იმპორტი და საკუთარი წარმოება, სააფთიაქო ქსელი და საკუთარი კლინიკები გააჩნია. მოქალაქეებისგან ზედმეტი თანხის ამოღება კი ასე ხდება. დაზღვეული პაციენტი ხვდება PSP-ს კომპანიის კლინიკის ექიმთან, რომელიც მას უნიშნავს PSP-ს კომპანიის მიერ იმპორტირებულ ან წარმოებულ პრეპარატს. რა თქმა უნდა, PSP-ს კომპანიის საკუთრებაში არსებულ სააფთიაქო ქსელში შეძენის პირობით. Სწორედ ეს არის მედიკამენტების სიძვირის ერთ-ერთი მიზეზი. სამწუხაროდ, ჩვენი მოქალაქეები მონოპოლისტების კეთილნებაზე არიან დამოკიდებული. 2011 წელს PSP დაზღვევამ შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ თანამშრომლების დაზღვევისთვის გამოცხადებული 18 მილიონი ლარის ღირებულების ტენდერი მოიგო. Სწორედ ამ ტენდერის ჩატარების დროს გამოიკვეთა ერთი საინტერესო დეტალი. Აშკარაა, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო კახაბერ ოქრიაშვილის საკუთრებაში არსებული PSP დაზღვევის მიმართ კეთილგანწყობილი და ტენდენციურია. 2011 წელს გამოცხადებულ ტენდერში მონაწილეობას 7 სადაზღვევო კომპანია იღებდა. ვაჭრობის მესამე რაუნდში სადაზღვევო კომპანიებმა შინაგან საქმეთა სამინისტროს შემდეგი თანხები შესთავაზეს. PSP დაზღვევამ 16.572.168 ლარი. სააქციო საზოგადოება სტანდარტ დაზღვევა საქართველომ 200.000 ლარით ნაკლები, ანუ 16.345.114 ლარი. ხოლო სადაზღვევო კომპანია ტაო 2.5 მილიონით ნაკლები, ანუ 14 მილიონი ლარი. ყველანაირი ლოგიკით ტენდერში იმ სადაზღვევო კომპანიას უნდა გაემარჯვა, რომელმაც ნაკლები თანხა დაასახელა, მაგრამ მოხდა საწინააღმდეგოდ. სატენდერო კომისიამ სააქციო საზოგადოება სტანდარტ დაზღვევა საქართველო და სადაზღვევო კომპანია ტაო ვაჭრობიდან მოხსნა და გამარჯვებულად კახაბერ ოქრიაშვილის PSP დაზღვევა გამოაცხადა. ჩვენ ამ საკითხთან დაკავშირებით კომენტარი სადაზღვევო კომპანია ტაოს დირექტორს ზაზა ხოსროშვილს ვთხოვეთ. Алло, გამარჯობა ბატონო ზაზა. Мы გაწუხებთ დავით გოგობერიძე BTV სტუდიოდან. თქვენთან მინდოდა ბატონ ზაზა ინტერვიუს ჩაწერა, თუ შეიძლება. Мы გავდივარ ახლა ქალაქიდან და არ იქნები 4 შაბათამდე. 4 შაბათს რო ჩავწეროთ? რა თემაზე დასანდაგოშიდეს? რა თემაზე და 2011 წელს თქვენ მიიღეთ მონაწილეობა გამოცხადებულ ტენდერში შინაგან საქმეთა სამინისტროს დაზღვევასთან დაკავშირებით.
და ჩვენ ნახე დოკუმენტაცია, რომ თქვენ ტენდერიდან მოხსნეს მიუხედავად იმისა, რომ 2.5 მილიონით ნაკლები შეესთავაზეთ, ვიდრე მაგალითად ესპე დაზღვევა. Და ამასთან დაკავშირებით მინდოდა კომენტარი. Ფაქტორი კომენტარს ვერ გავაკეთებ. Orietas tormetit list declarații Mihelit, Cahabero Creașului, Ramdenime firmis partniori tu acționeri Gahlaut. Șezgoduli pasohis geblobis Sazugadoiba Alpas partniori. Sa acțiu Sazugadoiba Electronica Othmotta Tothmetis acționeri. Șezgoduli pasohis geblobis Sazugadoiba Mandarinis partniori. Șezgoduli pasohis geblobis Sazugadoiba PSP Hospitalis partniori. Șezgoduli pasohis geblobis Sazugadoiba PSP Dazgovis partniori. Შეზღუდული პასუხისგებლობის საზოგადოება GCT Engineering-ის პარტნიორი. შეზღუდული პასუხისგებლობის საზოგადოება მარგვეთის პარტნიორი. GMP Production Limited პარტნიორი. შეზღუდული პასუხისგებლობის საზოგადოება SaniMed-ის პარტნიორი. შეზღუდული პასუხისგებლობის საზოგადოება PSP-ს პარტნიორი. Tumsa deklaratsiidan chans rom artserti amfirmidan mas shemosavali ar aks, rats naklebat damajerebelia. Aseve saquradgeboa rom Kakhabero Kriashvilis 100% amplobelobashi arsebuli kompaniebi, tavat sva kompaniebis mplobelebi arian. Ase magalitad, deklaratsiis mikhedvit Kakhabero Kriashvili Patria Medicas partniori da 100% ani tsilis mplobelia, romlis direktori misi shvili Nikao Kriashvilia. Tavis mkhriv ki Patria Medica dasavlet sakartvelos intervensiuli meditsinis tsentris 33.3% mplobelia. Aseve Okriashvili New Hospitalis partniori da 100% ani tsilis mplobelia, romlis direktorits misi shvili Nika Okriashvilia. Tavat New Hospitalis Shalva Khoridzis samshobiaro sakhlis da termul dazianebata da aghdgeniti plastikuri kirurgiis sametsniero praktikuli tsentris 100% mplobs. Ყველაზე საინტერესო გახლავთ ის, რომ ერთი შეხედვით ორი კონკურენტი ფირმა, PSP Pharma და Aversi Pharma, MedCapitalის 50-50% მფლობელები არიან. MedCapitali დარეგისტრირებულია დიდი ღომში, პეტრიცის ქუჩა ნომერ 8-ში, სადაც PSP-ს აფთიაქია. MedCapitali თბილისის პოლიკლინიკების შეძენით არის დაკავებული და პოლიკლინიკა საოჯახო მედიცინის ნომერ 33 და 31 ცენტრის 100% წილის მფლობელია. ზემოთხსენებულიდან ნათელია, რომ ფარმაცევტული ბაზარი მონოპოლიზირებულია. ნოდარ ჭიჭინაძე PSP-ს, Aversi-ს და GPC-ს კარტელურ გარიგებაზე საუბრობს. PSP, Aversi, GPC კონკურენტები ნომინალურად რა თქმა უნდა არიან, თუმცა ბაზარზე არსებული ტენდენციების მიხედვით თუ ვიმსჯელებთ, საკმაოდ აშკარაა მათ შორის კარტელური შეთანხმების ფაქტი, ვინაიდან თევრი ძამლებზე ფასებს შორის ხაობა თითქმის არ არსებობს. გარდა ამისა, თვითონ სააფთიაქო ქსელებშიც წამლების განაწილება გარკვეულ ეჭვებს იწვევს, ვინაიდან ჩდება საფუძველი იმისა, რომ ვივარაუდოთ, რომ აფთიაქებში შეთანხმებულად არის წამლების სახეობები განთავსებული, რაც საშუალებას აძლევთ, რომ ასე ვთქვათ, ერთმანეთის პირდაპირი კონკურენტები არ იყვნენ. Სწორედ მსგავსი გარიგებების გამო წამლების ფასი არარეალურად ძვირი ღირს და კარტელში მონაწილე ადამიანები წელიწადში ზემოგების სახით 100 მილიონ ლარზე მეტს შოულობენ. 2010 წლის დეკლარაციაში ოქრიაშვილის შემოსავალი 4 მილიონ 610 000 ლარია, ხოლო 2012 წლის დეკლარაციაში მარტო PSP ფარმადან 8 მილიონ 933 148 ლარი. ნათელია, რომ მედიკამენტების ფასის გეომეტრიულად ზრდასთან ერთად, კახაბერ ოქრიაშვილის შემოსავლებიც გეომეტრიული პროგრესიით იზრდება. ალბათ ამიტომაც მისი სახლი წავკისში 2008 წლის დეკლარაციაში 1 მილიონ 900 000 ლარადაა შეფასებული. Tumca Kakhabero Kriashvilis da misi ojakhis tsevrebs marto farmaceutuli biznesi arkhiblavt. Mati kidev erti interesis sferos shesakheb gadatsemis meore natsilshi mogitkhrobt. Ertianma natsionalurma mozdraobam Kakhabero Kriashvili klav tsaradgina Dmanisis rayonis majoritar deputatat. ყველაფერს გავაკეთებთ, რომ დმანისში იყოს კომფორტული ცხოვრება და თითოეულ ადამიანმა კომფორტულად იგზნოს თავი, იყოს დასაქმებული და უყვარდეს დმანისი. ჩვენ ახლა ქვემო ქართლში, კონკრეტულად კი დმანისის რაიონში ვიმყოფებით, სადაც პარლამენტის წევრი კახაბერ ოქრიაშვილი და მისი ოჯახის წევრები უზარმაზარ მიწის ფართობებს ფლობენ, ხოლო უბრალო გლეხი კი სათიბის, საძოვრის და სახნავსათესის გარეშეა დარჩენილი. საქართველოს პარლამენტის წევრობის პერიოდში კახაბერო ოქრიაშვილი და მისი ოჯახის წევრები დმანისის რაიონის მიწების მსხვილი მესაკუთრეები გახდნენ.
მიწების მთავარი მფლობელი კახაბერ ოქრიაშვილის მამა გიორგი, იგივე გოგი ოქრიაშვილია, რაზეც საჯარო რეესტრის არაერთი ამონაწერი მეტყველებს. კახაბერ ოქრიაშვილის მამა გიორგი ოქრიაშვილი დმანისის, მარნეულისა და წალკის რაიონებში 26 მილიონ კვადრატულ მეტრზე მეტი მიწის ფართობის მფლობელია. ეს მიწები გოგი ოქრიაშვილმა ტენდერში გამარჯვების შედეგად დაისაკუთრა. თუმცა მის მიერ მიწის ფართობებში გადახდილი თანხები ყოველგვარ რეალობასაა მოკლებული. ასე გამოიყურება გიორგი ოქრიაშვილის საკუთრებაში გადასული მიწის ნაკვეთების არასრული სია. 2009 წლის 23 დეკემბერს საკუთრებაში გადაეცა სასოფლო სამეურნეო საძოვარი 3 მილიონი კვადრატული მეტრი. ეს მიწა გოგი ოქრიაშვილმა 9000 ლარად შეიძინა. 1 კვადრატული მეტრი 0.3000 ლარად, ანუ 3 კვადრატული მეტრის მიწა 1 თეთრად. იმავე დღეს მას საკუთრებაში 10500 ლარად გადაეცა 3.500.000 კვადრატული მეტრი სასოფლო სამეურნეო საძოვარი. კვადრატული მეტრი 1 თეთრზე ნაკლებად. იგივე დღეს გოგი ოქრიაშვილის საკუთრებაში 1.328.466 კვადრატული მეტრის სათიბი გადაეცა. Sul ragat 7960 ლარად და 80 თეთრად, რაც ასევე კვადრატულ მეტრზე 1 თეთრიც არ გამოდის. იმავე დღეს მან 4.700.000 კვადრატული მეტრი საძოვარი 28200 ლარად შეიძინა. კვადრატული მეტრი 1 თეთრზე ნაკლებად. 23 დეკემბერს მის საკუთრებაში გადავიდა 731.059 კვადრატული მეტრის სასოფლო სამეურნეო საძოვარი, რაშიც გოგი ოქრიაშვილმა 4386 ლარი და 30 თეთრი გადაიხადა, ანუ კვადრატულ მეტრზე 1 თეთრზე ნაკლები. იმავე დღეს შეიძინა გოგი ოქრიაშვილმა სასოფლო სამეურნეო დანიშნულების 200.000 კვადრატული მეტრის სახნავი მიწა, რაშიც 4200 ლარი გადაიხადა, კვადრატულ მეტრში 1 თეთრზე ნაკლები. 2009 წლის 30 დეკემბერს გოგი ოქრიაშვილმა 465.000 კვადრატული მეტრის სახნავ მიწაში 22045 ლარი გადაიხადა, ანუ კვადრატულ მეტრზე 1 თეთრზე ნაკლები. საინტერესოა, დარჩა თუ არა დმანისის რაიონში მიწა უბრალო გლეხისთვის. სოფლის მცხოვრებლები ყვებიან, რომ თუ ისინი მას მედიის წარმომადგენლებთან მიწების თაობაზე ისაუბრებენ და არჩევნებში ხმას ოპოზიციურ ძალას მისცემენ, ხელისუფლების წარმომადგენლები მათ პირუტყვის დახოცვით და სოფლის მოსახლეობის გადასახლებით ემუქრებიან. Чем пугают? По ночам ходят, они так говорят, чтобы нас отсюда выселить, нас очень плохо будет. Вот так их словам угрожают нас. У них черный список есть, они мне земли не дадут. Я поскольку знаю, они местный депутат сказал, что мне сказал, что им не давайте. მოცემულ ფაქტთან დაკავშირებით კომენტარი იურისტ დავით ჯანდიერს თხოვეთ. ესე იგი, ყველაზე მნიშვნელოვანი აქ არის ის, რომ ამ ადამიანს მისი გადმოცემიდან გამომდინარე ეუბნებიან, რომ არ მისცეს ინტერვიუ მიწებთან დაკავშირებით, ანუ იმ პრობლემასთან დაკავშირებით, რომელიც მას და მის თანამოაზრეებს აწუხებს. მეორე ის, რომ არ მისცეს ხმა არჩევნებში ოპოზიციურ პარტიას და ეუბნებიან, რომ თუ კი ის ამგვარ ქმედებას განახორციელებს, მაშინ მას გაასახლებენ იმ ტერიტორიიდან და დაუხოცავენ საქონელს. ეს მოცემულ შემთხვევაში შეიცავს დანაშაულთა ერთობლიობას, ეს არის სისხლის სამართლის კოდექსით გათვალისწინებული დანაშაული, და ასევე განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ის, რომ მთელი ეს მუქარა მიდის იმის ფონზე, რომ ისინი წარმოადგენენ, ეს პირები წარმოადგენენ კონკრეტული ოპოზიციური პოლიტიკური პარტიის მხარდამჭერებს. ეს უკვე შეიცავს სულ სხვა სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნებს, რომელსაც ქვია დევნა აზრის და გარკვეული შეხედულებების, მათ შორის პოლიტიკური შეხედულებების გამო. რაც შეეხება იმ მონათხრობს, რომლის მიხედვითაც პრაქტიკულად ამ გლეხებს, ფერმერებს არ ეძლევათ შესაძლებლობა, რომ სარგებლობდნენ თავისუფლად ამ საძოვრით და მიწებით, აქ ფაქტია ერთი, და რაც იკვეთება ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ მეორე მხარე სარგებლობს დომინანტი მდგომარეობით ბაზარზე. Да, რამდენადაც იკვეთება ეს მდგომარეობა და ეს სიტუაცია უკავშირდება გარკვეული თანამდებობის პირების მიერ თავიანთი უფლებამოსილების გამოყენებას და სწორედ ამ თანამდებობის პირების მიერ ამ მდგომარეობის დაკანონებას, უკანონო მდგომარეობის დაკანონებას. ამდენად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გაირკვეს მოცემულ შემთხვევაში, რა კავშირი აქვს ამ კონკრეტულ მაღალი თანამდებობის პირებს ამ პროცესთან და წარმოადგენს თუ არა, ეწერება თუ არა ეს სურათი იმაში, რომ მაღალი თანამდებობის პირების მიერ ადგილი აქვს თანამდებობის ბოროტად გამოყენებას. მანიში
გოგი ოქრიაშვილის შვილი, კახაბერ ოქრიაშვილი პარლამენტის რამდენიმე მოწვევის დეპუტატია და ის ფაქტი, რომ მან მილიონობით კვადრატული მეტრის მიწა თეთრის მესამედად იყიდა, ბუნებრივია დეპუტატის შვილის ჩარევის გარეშე ვერ მოხერხდებოდა. სოფელი ირგანჩაი საქართველოს სომხეთის საზღვარზე, ზღვის დონიდან 1700 მეტრზე მდებარეობს. ამიტომ აქაურების ძირითადი არსებობის წყარო მესაქონლეობაა. თუ დავითვლით და ციფრებს მიყვებით, ერთი სოფლის ირგანჩაის მაგალითზე თვალნათლივ დავინახავთ, რა დღეში აყენებს გლეხებს კახაბერ ოქრიაშვილის მამა გოგი ოქრიაშვილი. ირგანჩაიში 500 ოჯახი ცხოვრობს. ადგილობრივების თქმით სოფელში 10000 ცხვარი, 4000 ძროხა და 1000 ცხენია. მათი განმარტებით შინაური პირუტყვი რომ გამოკვებონ, რამდენიმე 1000 ჰექტარი მიწაა საჯირო. მათ კი 44 ჰექტარს თავაზობენ და თითო ჰექტარში 50 ლარს ახდევინებენ. თანაც საქონლის შეყვანის უფლება მხოლოდ იმის მერე აქვთ, როდესაც ამ საძოვრებზე გოგი ოქრიაშვილის საქონელი გამოიკვებება. ეს კი იმას ნიშნავს, რომ წლევანდელ ზამთარში ირგანჩაის მოსახლეობა შიმშილისთვის არის განწირული. Чем вы в основном тут занимаетесь, чем вы живете? Мы с хозяйством живем, мы здесь, вы знаете, ни завод, ни фабрика, ничего у нас нету, мы по границе зоны живем. Ну, очень трудно у нас. Трудно чем, тем, что наш этот депутат, как его хорошо, это отец привез землю. У нас корова пасутся очень, очень плохое место. Корова очень голодная приходит, потому что это Гогина корова сюда привели, и их на корова там пасутся хорошие места. У вас есть эти места, где вы косите? Это достаточно для вас? Нет, недостаточно. Сенокос место от нас отбирает, нам не дают. Кто отбирает? Ну кто? Место кто перед... кто перед стоит? Видно здесь, что подойти здесь? Не видно? Местная власть отбирает. Конечно. Кому хотят, тому дают. А нам нет. А вот правда, что они говорят, что вы должны платить за то, что ваши коровы паслись? Конечно, платим. Кто-то кушает эти деньги. Мы 1800 заплатили на 32 гектара. Они от нас требовали 44 гектара. Мы заплатили все эти деньги. Для своих коров, чтобы не умерли. И эти деньги они каждый год просят? Каждый год платим. Потому что у них в руках много места. Лишних мест. Почти 200 гектара. Они сами косят. А нам нету. А мы чем жить? Как жить? Подписи нету, косить негде. Негде. Подписи плохо, очень плохо. Нет, да. Вот корова, что будет? А чьи эти земли? У кого? Почему у вас нет? Все Гога относит. Наш Ирганчай лучше отсюда увольнять. Один человек весь территорию занимал. Откуда у него столько денег? Откуда он столько берет? Мы на сигареты не можем. Комарджи. А он откуда? У него сидит там на парламенте депутат. Это же нехорошо. Они сказали, пастбище взял, как будто пастбище он покупал. Теперь, говорят, деньги плати, я ваш скот отпущу, будет пасти. А сколько денег просит? 1500 лари, говорят, принеси. Что я должен? Я пенсионер. Получаю 100 лари. Мы же все граждане Грузии. Интерес Грузии защищаем. Я отсюда никуда не должен идти. Ну, здесь, в Манисе, нет справедливости. Электронული приватизации сайтзе начвенебия, რომ დმანისის რაიონში არსებული მიწის კვადრატული მეტრი არავის შეუძენია 12 თეთრზე ნაკლებად. თუმცა 26 მილიონ კვადრატულ მეტრ მიწის ფართობზე მეტი პარლამენტ კახაბერ ოქრიაშვილის მამამ, გოგი ოქრიაშვილმა მუქთად მიისაკუთრა. როგორც ჩანს ქვეყანაში ცალკეული პირები სარგებლობენ პრივილეგიებით, გიორგი ოქრიაშვილი, დმანისის მკვიდრი, 2009-2010 წლებში სახელმწიფოსგან შეიძინა 26 მილიონი კვადრატული მეტრი მიწა, საძოვრები, სახლ-სათესი მიწები, სათიბი მიწები. 1 ჰექტარ მიწაში გადაიხადა დაახლოებით 30 ლარი, ანუ რომ გადავიყვანოთ, 1 კვადრატული მეტრი მიწა 1 თეთრზე ნაკლები, 0.3 თეთრი. ჩვენ გადავამოწეთ პრივატიზაციის ელექტრონულ გვერდზე, რეალურად რა არის მიწები რეგიონში, მასის რეგიონში, იმავე სოფელში, მახლობელი ადგილები. გამოდის, რომ დაახლოებით 12 თეთრი, 20 თეთრი, 40 თეთრი მიწის ფასი და არა 0.3 თეთრი. ის რეალურად ამ მიწებს აქირებს ადგილობრივ მაცხოვრებლებზე, გლეხებს, რომლებსაც არ გააჩნიათ ეს მიწები. და ისედაც გაჭირვებულ გლეხს, მოსახლეობას, ძიმეთ ურთად აძევს ეს საკითხი.
Tu expert David Gabrichidis tkmit, Dmanisis rayonshi mitsaze arsebul pasebs daveqrdnobit da kvadratul metrze sul mtsire 12 tetrs viangarishebt. Mashin Gogi Okhriashvilis chvens gadatsemashi chamotlel 13,924,515 kvadratuli metris mitsis partopshi, ara 86,302 lari, aramet 1,670,941 lari unda gadaekhada. Gogi Okhriashvili mtrianobashi 26 million kvadratul metrze met mitsas plops. Საშუალოდ მან ამ მიწებში 78000 ლარი გადაიხადა. ჩვეულებრივი მოქალაქე კი, რომლის არც შვილი და არც მამა პარლამენტის წევრი არ არის, კვადრატულ მეტრში სულ მცირე 12 თეთრს იხდის. 26 მილიონი კვადრატული მეტრი 12 თეთრზე რომ გადავამრავლოთ, 3,120,000 ლარია. ანუ პრივილეგირებულ მდგომარეობაში მყოფმა გოგი ოქრიაშვილმა მიწის ფართობები ადგილობრივ მცხოვრებლებთან შედარებით 40 ჯერ იაფათიყიდა. კახაბერ ოქრიაშვილი ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ კვლავ წარადგინა დმანისის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატად.